ერთა ინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი 6-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. Zustat ertsaadze kartu jgupis aukcionze daqedvis vada amoizura kartu jgupthan ertat izulebiti tsesit iqideba kartu banki aseve shenoba nagebobebi sadats telekompaniya metsxri arxia gantavsebuli da sva uzrav mozravi khoneba gamochnda tu ara kartu jgupis artsiebis 100%-is mqidveli bolo informatsiit pirdaper etershi imeda darsalias vtot imeda sagaumshidobs რამდენიმე წუთი წინ დასრულდა იძულებითი აუქციონი, სადაც ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ს სახელმწიფო იძულებითი წესით ყიდიდა. აუქციონის შედეგად ქართულ ჯგუფს არც ერთი მყიდველი არ გამოუჩნდა და ფაქტურად ეს იმას ნიშნავს, რომ 14 უცხოური და ორი ქართული კომპანიის მფლობელობაში არსებული ქართულ ჯგუფი დღეიდან სავარაუდოდ უკვე სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდა. და იქნება შემდეგი ეტაპი, ამაზე თავად ნოდარ ჯავახიშვილი ისაუბრებს. შემდეგი ეტაპი მოქმედი კანონმდებლობი, თუმცა ეს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს კანონმდებლობის შესაბამისად. უნდა იყოს 15 დღიანი ვადა აღსრულების ეროვნული ბიუროსთვის, რომელმაც ამ 15 დღეში უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ან გამოიტანოს მეორე აუქციონზე, ან ნულოვან აუქციონზე, ან გადასცეს სახელმწიფოს და სახელმწიფო ნატურით დაიფაროს ეს არმისაღები ჯარი. ადვოკატების თქმით, უკვე გარდაუვალია ახალი საერთაშორისო სკანდალი, რაშიც ქართული სახელმწიფო გაეხვევა. შეგახსენეთ, რომ დღეს ასევე აუქციონზე იყიდებოდა პროგრეს ბანკის აქციების, თუმცა არც პროგრეს ბანკს გამოუჩნდა მყიდველი. დიდი მადლობა, ეს იყო იმედა დარსალია. მას შასართა ეძულებით აუქციონზე ქართულ ჯგუფის არციებს მყიდველი არ გამოუჩნდა, ამიტომ ქართულ ჯგუფის სახელმწიფოს ხელში გადავიდა. უკვე ორი დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში შპს ელიტა ბურჯის სამი სატვირთო მანქანის რაფორმება ვერ ხერხდება. მანქანები ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ალექსანდრე რონჟესმა ელიტა ბურჯისგან 30 ივნი შეიძინა. როგორც ბურჯის სატრანსპორტო განყოფილების უფროსმა განაცხადა, შეფერხება ხელოვნურადაა შეთქმული, ამას კატეგორიულად უარყოფს მომსახურების სააგენტოს თბილისის სამ თავის უფროსი. მოვედით ყველა პროცედურის გავლის შემდეგ გადასაფორმებლად. მე ვარ ელიტა ბურჯის წარმომადგენელი, მინდობილობა ხელზე მაქვს და გვითხრეს, რომ შეფერხება არის იურიდიულ პირებზე, გადაფორმებაზე. ეჭვი მაქვს, რომ ეს ხდება იმის შემდეგ, რაც ნახეს ელიტა ბურჯის კუთვნილი ამ მანქანებს. ვერ ვაკეთებ ვერანაირ იურიდიულ პროცესს იურიდიულ პირებთან დაკავშირებით და ეს ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ხვალ დილისთვის, ან ორ დღის მასშტაბით ამ მანქანებს ამ ფარმაზის აღმოფხვრა და ხვალ დილისთვის ალბათ ყველაფერი წესი შეიქმნება და ჩვეულებრივად მოემსახურება. NDA-ს ახალი კვლევები ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 43% ფიქრობს, რომ საქართველოში დემოკრატია არ არის. საპირისპირო პასუხი აქვს 38-ს ამავე გამოკითხულთა უმრავლესობის, ან 59%-ის აზრით საქართველოს სწორი მიმართულებით ვითარდება. კვლევის ავტორებმა რესპონდენტებს ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის შესახებ დაუსვეს შეკითხვა. 71% არ ეთანხმება მისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევას. კითხვაზე უჭერენ თუ არა მხარს მედიაში გავრცელებულ მოსაზრებას იმის თაობაზე, უნდა გახდეს თუ არა მიხეილ სააკაშვილი პრემიერ-მინისტრი, გამოკითხულთა 36% ამედიას მხარს არ უჭერს. 33% კი პირიქით ფიქრობს ამავე კვლევის მიხედვით ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს. გამოკითხულთა 75% მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში. საზოგადოებრივი განწყობის დასარკვევად NDA-ის დაკვეთით კვლევა 4-დან 22 ივნისის ჩათვლით ჩატარდა. გამოკითხა 6299 რესპონდენტი. ხელისუფლება მათთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს ახორციელებს, პოზიტიური მაჩვენებელი მაინც დაკლებულია. ასევე დაკლებულია დემოკრატიის შეფასების პროცენტული მაჩვენებელი. NDA-ს გამოკითხვაში მათეულობით კითხვას შორის, რომელიც რესპონდენტებს დაუსვეს, არ ფიგურირებს კონტროლის პალატა. დღეს ჟურნალისტებმა კვლევის ავტორებს შეკითხვა დაუსვეს, რატომ არ დაინტერესდნენ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიმართ საზოგადოების განწყობით. NDA-ს ქართული ოფისის ხელმძღვანელი ლუის ნავარო ამბობს, რომ კითხვის შედგენის დროს ფოკუს ჯგუფებს ამ საკითხით დაინტერესება არ გამოუხატავთ. საპარლამენტო არჩევნებამდე NDA კიდევ ერთ კვლევას ჩაატარებს. რაც შეეხება პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს, ინსტიტუტი მას მომავალ კვირას გამოაქვეყნებს.
Globalis antenebis daqadaghebastan dakavshirebuli moulenebi an Kartul Bankis daqadagheba mas shemdeg mukhtarats kitkhvari ukve shedgenili iqo an velshi iqo ukve kleva gasuli. Kidev erti mizezi. Rodesats aprilshi pokuch gupebis kleva chavatarit mosakhleobis umetesobam itsoda kontrolis palatis arsebova. Tumtsa aritsoda mati sakmianobis shesakheb. Shesabamisat kontrolis palatastan dakavshirebuli shekitkhvebi amjirat ver mokhta. Tumtsa momdeno kleovistvis albat es kitkhvebi kitkhvarshi shetanili ikneba. საქართველოს ორგანიზაცია ფონდ კომადის კონფერენცია თბილისი მარიო ჩიშახოდრის მთავარი საკითხი იყო ფონდისა და მოქალაქეების მიმართ კონტროლის პალატის ქმედებები. კონფერენციას ესწრებოდნენ დიპლომატიური კორპუსის საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც მოქალაქეებზე განხორციელებული ზეწოლის კონკრეტული ფაქტები განიხილეს. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ადამიანის უფლებათა ცენტრის, პოლიტექნოლოგიების, კვლევითი ცენტრის, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, საზოგადოებრივი დამცველის წარმომადგენლები. კონფერენცია შედგებოდა ორი ნაწილისგან, ეს იყო უშუალოდ ფონდი კომაგის მიმართ განხორციელებული ქმედებები კონტროლის პალატის მხრიდან და ასევე იმ მოქალაქეებზე განხორციელებული სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან უსამართლო ქმედებები. ფონდი კომაგის წინააღმდეგ ხორციელდება პირდაპირ შეიძლება ითქვას რეპრესიული პოლიტიკა ქონდეს. ფონდის ანგარიში არის დაღადაღებული, რეალურად ფონდი ვერ ახორციელებს იმ საქმიანობას, რაც მას ჰქონდა გამიზნული გარდა ამისა ათეულობით მოქალაქე, რომელთაც ფონდს მიმართეს დახმარებისათვის ფაქტიურად გახდნენ პოლიტიკური დევნის ობიექტი. საპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ფონდ კომადის არჩევანი. ფონდის ანგარიშები კონტროლის პალატამ 18 მაისს დააყადაღა. ამ გადაწყვეტილების მიზეზი ბიძნა გიორგობიანის მიერ ფონდის ანგარიშზე გადარეცხული 90,000 ევრო გახდა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის განცხადების მიხედვით გიორგობიანმა თანხა მოქალაქეების მატერიალური დაინტერესების მიზნით გადარეცხა, რაც მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის დარღვევა. გიორგობიანის ადვოკატმა სასო ბარათაშვილმა სასამართლო პროცესზე იმ დოკუმენტაციის შუამდგომლობა დააყენა, რომლის მიხედვით კომადის ანგარიშზე თანხა არა ფიზიკურმა პირმა, არამედ გერმანულმა ფონდმა აღმოსავლური მედია და საზოგადოებამ გადარიცხა. ამ ფაქტების მიუხედავად სასამართლო სარჩელი მაინც არ დაარტყმაყოფილა. კონტროლის პალატამ ბიძინა გიორგობიანი გადარიცხული თანხის დაათმარჯებული ოდენობით დააჯარიმა, თუმცა საქალაქო სასამართლომ თანხა დაანახევრა, რომლის ოდენობა ახლა 952,000 ლარში ადგენს. საჩვენის მოთხოვნები იყო დასაბუთებული. სააპელაციო სასამართლო მოიქცა უსაფუძვლოდ, კონტროლის პალატის წარმომადგენელს არ გააჩნდა არანაირი პოზიცია ჩვენი მოთხოვნების გასაბათილებლად და ბუნებრივია, რომ გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღო სააპელაციო სასამართლომ, გასაჩვენდება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. თეატრ ლუკიანისა და სახალხო დამცველის შეხვედრა ქართული ოცნების წევრმა გიორგი ტუღურს მერეთში მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა მიაწოდა. კადრებში ასახულია ადგილობრივი ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლის მონაწილეობა მომხდარ დაპირისპირებაში, მათ ქართული ოცნების მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა სცადეს. თეატრ ლუკიანის განცხადებით ხელისუფლება სურს, რომ სოფლებში კოალიციის წარმომადგენლების შეხვედრები ჩაიშალოს. ასევე ტვირას 15 ივლისის დროში დაგეგმილ არციაზე არ მივიდეს ხალხი. სახალხო დამცველის განცხადებით ინფორმაციის ნაწილს ის უკვე ფლობდა და მასზე მუშაობაც ჰქონდა დაწყებული. მე ომბუდსმენს მივაწოდე ვიდეო მასალა, ფაქტობრივი ინფორმაცია, რომელიც მოიცავდა არა მხოლოდ მანქანის ნომრებს, რომლებშიც ზონდერების ხედან, არამედ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების გვარებსა და სახელებს, სოფლების დასახელებასა და იმ ადგილებს სოფლებში, სადაც ეს ხდება, და ვითხოვე მათგან რეაგირება, როგორც პრევენციის, ასევე მომდევნო რეაგირების სახით. თითქმის ყველა ფაქტის შესწავლა დაწყებული, ჩვენი მხრიდან ძალიან მალე გაკეთდება კონკრეტულ ფაქტებთან მიმართებაში შეფასებები, ასევე ჩემთვის საკმაოდ დამხმარეა ეს ინფორმაციაც, რომელიც მივიღე ქალბატონი თეასგან. კოალიცია ქართულმა ოცნებამ საჩხერეში კარდაკარი დაასრულა. ამომრჩეულთა სიების დაზუსტების პროცესში გამოვლენილ ხარვეზებს შორის ყველაზე პრობლემული კონკრეტულ მისამართებზე არარსებული ადამიანების მიწერა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მისამართზე მიწერილი გვარის ხალხს მათ რაიონშიც კი არასდროს უცხოვრია. საჩხერეში ამ ტიპის ამომრჩეულის ოდენობამ 1600-ს გადააჭარბა. ასეთი გვარი მე საჩხერეში არ გამიგია და ჩემს ჩვენს ნომერზე რა თქმა უნდა არ ყოფილა ასე. მონაცემს რასაც გადავხედეთ, ესე ვთქვა და თვალი გადავავლეთ, მიწერილი ამომრჩეველი იყო 1674, გარდაცვლილი იყო 262.
მთავრობის დახურული სხდომა თბილისში შეხვედრიდან გამოსული მთავრობის წევრები ამბობენ, რომ მათ დასაქმებაზე იმსჯელეს. ახალმა პრემიერ-მინისტრმა ტოლერებს იმ პრობლემისადმი მეტი ყურადღების გამოჩენისკენ მოუწოდა. მერაბიშვილი მთავრობის მთავარ მიზნად მეტი სამუშაო ადგილის შექმნას ასახელებს. სხდომაზე ზურაბ ჭიაბერაშვილმა ჯანდაცვის სამინისტრო სოციალური მომსახურების მეშვეობით აღწერის ჩატარებასა და სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შექმნაზე ისაუბრა და პრემიერს ექვსპუნქტიანი სამოქმედო გეგმა გააცნო. და აგრეთვე უნარის აიმისოთ, რომ დაახლოებით საერთაშორისო სტანდარტებს. ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის უმუშევრობა. ჩვენ ახლა ველოდებით თქვენგან კონკრეტული ნაბიჯებს, თუ როგორ ვაპირებთ გადავჭრათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ჩვენი მოქალაქეებისათვის. ჩვენი ამოცანა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს მეშვეობით ვახდინოთ აღწერა და შევქმნათ სამუშაოს მაძიებელთა მონაცემთა ბაზა, რომელსაც დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს გადავცემთ და ის უკვე გააკეთებს შემდგომ ანალიზს, როგორც ბატონო მინისტრმა მოგახსენათ. ევროპის სახალხო პარტიის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის სამუშაოს ხდომა ბათუმში. შეხვედრა ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტმა ვილფრიდ მარტენსმა გახსნა, რომლის ინიციატივით სამიტი საქართველოში იმართება. მარტენსმა საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე ისაუბრა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ესალმება ქვეყნის საერთო ევროპულ ფასეულობებს. ხდომაზე უკვე გაკეთდა პირველი განცხადებებიც. გამოსვლელებმა ყურადღება აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მნიშვნელობაზე გაამახვილეს. ის რაც ჩვენ დღეს გადავწყვეტთ ბათუმში, ამას თითოეული ქართველისთვის, თითოეული საქართველოს მოსახლე მოქალაქისთვის ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა უკვე უახლოეს თვეების და წლების განმავლობაში. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ უკვე მოემზადოთ იმისათვის, რომ მომავალ წელს ლიტვა არის ევროკავშირის თავმჯდომარე და მომავალ წელს შემოდგომაზე, ამ სამიზე რომ ეს გამართება მომავალ წელს შემოდგომაზე, დღეს ევროგაერთიანების ამ პარტიების ამ გაერთიანების ხელმძღვანელობა დაუჭირა მხარი, რომ ნათლად გამოხატოს ევროკავშირმა მზადყოფნა საქართველოს და სხვა ქვეყნების, ვინც მზად იქნებიან, თუ როცა მზად იქნებიან ევროკავშირის წევრობისთვის. დღეს იქნა აქ მიღებული ისეთი დეკლარაცია, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა პროცესს, რაც დაგვირგვინდება ვილნიუსში, იმით რომ საქართველოს და სხვა აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან მიმართებაში ევროკავშირი გამოაცხადებს საქართველოს ევროპული კავშირის წევრობის პერსპექტივას. ეუთოს გენერალური მდივნის ლამბერტო ზანიერისა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის გრიგოლ ვაშაძის შეხვედრა საგარეო უწყებაში. მხარებმა შეხვედრაზე რეგიონში არსებული ვითარება, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების თემები განიხილეს. როგორც ვაშაძემ განაცხადა, საქართველო რუსეთის ვეტოს მიუხედავად ეუთოს მისიის დასაბრუნებლად მუშაობას გააგრძელებს. ეუთოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ეუთო აქტიურად იქნება ჩართული ყველა იმ სამშვიდობო პროცესში, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არის კავშირებული. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს მხარეებს დაიცვა საერთაშორისო სამართლის პრინციპები და შეასრულოს შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ორგანიზაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებას დაჟინებით მოითხოვს. რაც შეეხება საარჩევნო პროცესს, დილით ჰქონდა შეხვედრა ოპოზიციასთან. ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააჟღერეს საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის თანაბარი პირობები შექმნილი მართლმსაჯულების თვალსაზრისით. ამ თემის განხილვას ნამდვილად ვაპირებ. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რაც არის ჩვენ რეგიონში და იმაზე, როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ამ საფრთხეებს და გამოწვევებს ევუთოც და მისი წევრი ქვეყნებიც და განვიხილეთ ნდობის აღდგენის პროცესი, რაც შეეხება ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. ჩვენთვის უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ევუთოდან, ოდირიდან ჩვენ მივიღეთ უკვე დამკვირვებლები, რომელიც წინა საარჩევნო პროცესებს აკვირდებიან. ევროკავშირის ელჩი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი ქართული ოცნების ქუთაისის ოფისზე სტუმრა. შეხვედრა დახურულ კარს მიღმა შედრა, რომლის დასრულების შემდეგ დიმიტროვმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პროცესის მონიტორინგი. ელჩის თქმით, მომავალი არჩევნების სახით საქართველოს სერიოზული გამოცდის ჩაბარება მოუწევს.
Я уверен, что выборы. Дарцмунებული ვარ, რომ არჩევნები საქართველოში საინტერესო და დემოკრატიულად ჩაივლის. იქნება დადებულობა, რადგან უნებები დიდია. დარწმუნებული ვარ, საქართველო წარმატებით ჩააბარებს იმ გამოცდას, რომელიც მას მომავალში არჩევნების სახით ელის. ბატონმა ელჩმა ხაზი გაუსვა იმას, რომ იგი ხარს უჭერს საქართველოს ხალხს, საქართველოს სახელმწიფოებრიობას და არა რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფსა და პოლიტიკურ პარტიას. ისიც აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი დამკვირვებელი იქნება ევროპიდან მოვლინებული, მსოფლიოდან მოვლინებული ჩვენთან და დაგვეხმარებიან იმაში, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად და შედეგები იყოს ადეკვატური. პარტია თავისუფალი საქართველო ტრადიციონალისტთა კავშირი და თეთრები არჩევნებში თანამშრომლობაზე თანხმდებიან. მათი განცხადებით საქართველოში შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ქვეყნის უმთავრესი პოლიტიკური ამოცანა არის 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებზე სააკაშვილის ანტიეროვნული რეჟიმის დამარცხება და მისი დემონტაჟი. და შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიციური ძალები ყველა მაჟორიტარულ ოლქში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს დაუპირისპირებენ ერთიან ოპოზიციურ კანდიდატს. ისინი მოუწოდებენ ოპოზიციურ პარტიებს შეუერთდნენ მათ ინიციატივას. პარტია თეთრები, ტრადიციონალისტთა კავშირი და თავისუფალი საქართველოს სახლები, რომ მაჟორიტარულ ოლქებში ჩვენ წარვადგენ ერთიან კანდიდატებს, ჩვენ გავაგზავნებთ კონსულტაციებს, მათ შორის სხვა კოლეგა ოპოზიციურ ძალებთან, იმისათვის, რომ ფორმირებული იქნეს უფრო მჭიდრო პოლიტიკური ერთობა. ვინც დასახელდება მაჟორიტარ დეპუტატად, ეს არ უნდა იყოს პარტიის კანდიდატი, ეს უნდა იყოს იმ რაიონის და ქალაქის მოსახლეობის კანდიდატი. ეს არის გამარჯვების ფორმულა. მას დიდი ძებნა არ უნდა. საჭირო გადაწყვეტილებების მიღება, თუ ხელმძღვანელობთ ქვეყნის ინტერესებით და საერთო ინტერესებით, გამარჯვების ფორმულა ეს არის. ლეიბორისტების მორული არცია ამჯერად პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, ამჯერად ისინი საბანკო პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიან. არციაში პარტიის ლიდერებთან ერთად ბანკების კრედიტორებიც იღებდნენ მონაწილეობას. როგორც ლეიბორისტები აცხადებენ, საქართველოს ბანკებს მსოფლიოში ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს სესხებზე დაწესებული. ისინი მოუწოდებენ ხელისუფლებას გადახდის უნარო კრედიტორებს ჩამოაწერონ დავალიანება, ხოლო გადახდის უნარიან კრედიტორებს გადაუვადონ კრედიტის გადახდა. მოვითხოვთ კატეგორიულად, რომ ალაგმოს პრეზიდენტმა თავისი ბანდიტი ბანკების მოქმედება საქართველოს მოსახლეობის გასაღატაგებლად, ჩემო მეგობრებო. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ აქციებს უფრო დიდი მასშტაბი მიეცემა. პრეზიდენტი მხოლოდ მხოლოდ დარჩენილი კრედიტის ეს ფორმაცია, იმიტომ რომ შემინარჩუნა ჩემი საცხოვრებელი სახლი, დარჩენილი ჩემი ორი მეგობრის ფართი არის დარჩენილი. დანარჩენი გაასრულეს. ეთერში ახალი 6 ხულოს რაიონის სოფელ ბოჭაურში მოსახლეობა სოფლის განვითარების პროგრამით ჩატარებულ სამუშაოებზე უკმაყოფილებას გამოთქვამს. ადგილობრივები უხარისხოდ და სანახევროდ გაკეთებულ სტადიონზე საუბრობენ, რომელზეც 36000 ლარი დაიხარჯა. სტადიონი პრაქტიკულად უფუნქციოა, მათივე თქმით, ყველა პროგრამა სანახევროდ კეთდება, რაზეც ხელისუფლება რეაგირებას არ ახდენს. სოფლის ბოჭაურის სტადიონში ჩაიდუა 36000 ლარი. რის შედეგადაც დასრულებული არ იქნა ეს სტადიონი. არის ავარიულ მდგომარეობაში, ბავშვებს ეშინიათ შესვლა, არის დაჭაობებული. ეს ყველა აშენდა სოფლის ხარჯებით, ხალხმა, სოფლისმა მიიღო მონაწილეობა ამ სკოლის მშენებლობაში. მაგრამ მას შემდეგ არაფერი არ შემატებია, არ ხედავს სკოლის ეზოს. ეს სტადიონი გაკეთებული არის სახელმწიფო პროგრამით, რომელსაც აქვს ხარჯები, დამნაშავე პირები დასჭრილი არიან. და შემოთანხმებით სახით მოხდება ისევ სტადიონის რეაბილიტაცია. ნოცობიძის მეოთხე ფერდობზე მდებარე სახლის ბინეთმესაკუთრეებმა ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი დალი ხომერირს მათი კუთვნილი საცხოვრებელი ფართებიდან უკანონოდ შეჭრილი დევნილების გამოსახლებას სთხოვდნენ. ცხრასართულიან კორპუსში დევნილები ვარდების რევოლუციამდე შეასახლეს. 2007 წელსი პარლამენტმა კანონი მიიღო საკუთრების შესახებ, რომლის მიხედვით ბინებში მეპატრონები უნდა დაბრუნდნენ, რომელთაც საკუთრების დამადასტურებელი ორდერებიც აქვთ. მოვითხოვ ჩვენ საკუთრებას. 40 წლის განმავლობაში მუშაობდი, მივიღე ბინა. არიან დღეს შესულები ტოლვილები. მე რა დავაშავე ამ ტოლვილთა სამინისტროსთან და ამ მთავრობასთან. მე ვითხოვ ჩემს საკუთრებას. დევნილები არ გამოდიან ამ ბინებიდან, მიუხედავად იმისა, რომ მე საკუთრებს ყველა დოკუმენტი აქვს, სასამართლო გადაწყვეტილებები, საკუთრების მოწმობები, საახსნურებო ფურცლები, არცეთი დოკუმენტი არ მოქმედებს, რადგანაც ისინი აცხადებენ არცლიან ბინებს, რომ მათ ყავთ მფარველები მთავრობაში, ტოლვილთა სამინისტროში.
პარტია მომავალი საქართველოსა და გარდაბნის სოფელ თესალოს მოსახლეობის ერთობლივი საპროტესტო აქცია ეკონომიკის სამინისტროსთან. მთავარი მოთხოვნა თესალოელებისთვის 500 ჰექტარი სათესი ნაკვეთების დაბრუნება იყო, როგორც ადგილობრივები ამბობენ, მიწები მათ იჯარით ჰქონდათ აღებული, თუმცა 4 თვის წინ ეკონომიკის სამინისტრომ ნაკვეთები კერძო მესაკუთრეს მიჰყიდა. პარტიის თავმჯდომარის ჯორჯი ლარიძის თქმით, თესალოს მოსახლეობის მიწასოფლის მეურნეობის ყოფილმა მინისტრმა მიხეილ სვიმონიშვილმა შეესხიდა. მისივე თქმით, თესალოდან არცერთზე წამოსული მოსახლეობა საპატრულო პოლიციამ შეაფერხა. როგორც გარდაბნის რაიონის მაცხოვრებლები აცხადებენ, მათთვის მიწების ჩამორთმევა საარსებო წყაროს გარეშე დარჩენას ნიშნავს. ამ ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე მთავარ პროკურატურაში, მიმდინარეობს გამოძიება, ირღვევა ამ ადამიანების უფლებები, უბრალოდ მათ მოესპოთ არსებობის საშუალება. ესენი არიან გლეხები, ამუშავებდნენ მიწას და ამით ირჩენდნენ თავს და არჩენდნენ ოჯახებს, მაგრამ დღეს მათ ამის საშუალება აღარ აქვთ. საქართველოს მიწები სადაც უნდა დავთესოთ და ვიმუშაოთ ოჯახისთვის, თუ შეიძლება დაგვიბრუნეთ ჩვენი მიწები. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მერიისგან წმინდა იოანემ ხედრის სახელობის ეკლესიასთან ვისულ პეტროლიუმ ჯორჯიას დაზრდა სამართლის ადრურის მშენებლობის შეჩერებას მოითხოვს. ეკოლოგების თქმით, ერთი კვირის წინ მათ ადმინისტრაციული საჩივარი შეიტანეს თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურში მშენებლობის შეჩერების თაობაზე, რის საფუძველზეც ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მშენებლობის ნებართვის დაუქმებას და საჩივრის დაკმაყოფილებას მოითხოვს. მე მოუწოდებ თბილისის მერს, რომელმაც მისმა უწყებამ გუშინ მიიღო წარმოებაში ჩვენი ადმინისტრაციული საჩივარი, ბათილაცნოს ის მშენებლობის ნებართვა, რომელიც გაიცა იოანე ხედრის ეკლესიასთან გაზგასამართ სადგურის მშენებლობაზე. სადაოდ არის გამხდარი გაზგასამართ სადგურის მშენებლობა? შესაბამისად ჩანიშნული არის ადმინისტრაციული წარმოება, განხილვა დანიშნული არის ყვალისთვის 2012 წლის 11 ივლისისათვის დღის პირველ საათზე. საკითხს განიხილავს იურიდიული სამსახური, გამოვიკვლევ, შევაფასებ, მივიღებ კანონის შესაბამის გადაწყვეტილებას. თბილისის მერია დედაქალაქის მეტროავტობუსებში რადიოგავრცელების არძალვა საკუთარი პასუხისმგებლობის საკითხად არ განიხილავს. ამის შესახებ მერიამ ახალგაზრდა ადვოკატებს წერილობით მიმართა. წერილში ასევე საუბარია იმაზე, რომ მეტროავტობუსებში რადიოს არძალვა სახელმწიფოს ვალდებულებაა. საპასუხოდ ადვოკატები აცხადებენ, რომ მსგავსი ფაქტი არის გამოხატვის თავისუფლების ხელშეშლა და უგულებელყოფა. თბილისის მერია მიკროავტობუსებში რადიოსიხშირის აკრძალვასთან დაკავშირებით თავის პირველ კომენტარში ერთი მხრივ ემიჯნება საკითხს, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, მეორე მხრივ კი ამბობს, რომ დიახაც, ეს არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, თუმცა არა მის მიერ განხორციელებული შეზღუდვა, არამედ კერძო კომპანიის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, თუმცა ამ გადაწყვეტილებას საზოგადოება უნდა დაემორჩილოს, იმიტომ რომ საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე ხდება მსგავსი უფლების შეზღუდვა. ძლიერმა წვიმამ ქუთაისში მოსახლეობა დააზარალა. უხვინალეთის გამო გამთენიისას მოვარნელმა ღვარცოფმა წერეთლის ქუჩაზე მოსახლეობის საცხოვრებელ ფართებში შეაღწია. დატყორილია ეზოები, სახლების პირველი სართულები და დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ნივთები. წყლის სიმაღლე 1 მეტრამდე აღწევდა. ადგილზე დილიდანვე მუშაობდნენ საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის თანამშრომლები. ქუთაისის მერიაში ზარალს ითვლიან. მეძინა შემოვარდა წყალი, დამისველდა ზურგი და რო ავდეთ უკვე სავსე იყო ოთახში. დილის საათები ვარ იყო ყოფილიყო, ჩათვალეთ რომ სქვერპლი იქნებოდა. განცხადება რამდენჯერ ჩამომიმასკენთ, არანაირი რეაქცია არა, არც ერთი მხრიდან. მოვლიენ ასე გაწმინდავენ რაღაცას იზამენ, ვсё, წავლიე. უხმა ნალექმა წერეთლის ქუჩის რამოდენიმე ოჯახის სარდაფში წყალი შევიდა, უხმა ნალექის შედეგად შევიდა წყალი. ამ ეტაპზე მუშაობს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, რომელიც სარდაფიდან ტუმბავს წყალს. შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც ითვლის ზარალს და ადგილობრივი თვითმართველობის მიერ შესაბამისად იქნება დახმარება გაწეული აღნიშნულ ოჯახებზე. დილიდან სტიქიას ებრძვის გურჯაანის მოსახლეობა. ძლიერი წვიმის შედეგად ათიდებულმა მდინარე ახტანის ხევმა გურჯაანის ცენტრალური ქუჩები, ეზოები, სარდაფები და სახლები დატბორა. ერთი საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო გურჯაანი თბილისის გზატკეცილი, სადაც წყლის დონე 9 მეტრს აღწევდა. მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობდა სტიქიასთან გამკლავებას, ისინი დახმარებას უკვე ადგილობრივი ხელისუფლებისგან ითხოვენ.
სახლებში შემოგვივარდა წყალი, დატბორილია, ეზოებიც დატბორილია, სახლებიც დატბორილია, პარკეტი გამიოხრათ წინა იმაზე, მოვიდნენ ორი ლეიბი და ორი საბანი მამცეს რა თმიდა, საბანი და ლეიბის მეტი რა მაქვს, ისინი გამიოხრდა. არავინაც არ გვაქცევს ყურადღებას. ჩვენ ვიცით საიდან აუბედურდებით, მაგრამ ჩვენი გამგეობა არ გვაქცევს ყურადღებას. ორნიეშოგი ფხილი ძლივიყიდე და ისიც გაუბედურდა. კიდევა ბავშვებზე გოსო. მოგაშალეთ ამე, აღარ შეგვიძლიათ. გამოშვება სუცხვეთის ახალი ამბებით რანვარძობ საბავშვო ბაღში ყველა მძევალი გათავისუფლებული ინციდენტი საფრანგეთში პარიზის სამხრეთ ნაწილში მოხდა. შეერეღებულმა პირმა მძევლად ბაღის მოსწავლეები და მათი მშობლები აიყვანა, თუმცა პოლიციასთან ნახევარსაათიანი მოლაპარაკების შემდეგ ყველა მათგანი გაათავისუფლა. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა, პოლიციამ ეჭვმიტანილი უკვე დააკავა. Le forcené un peu plus classique. Sabavsho baghshi spetsoperatsia ძალიან სენსიტიური საკითხია. პირველი სირთულე ის იყო, რომ შენობა ძალიან დიდია. ჩვენ მოლაპარაკებები გავმართეთ გამტაცებელთან. მას აშკარად ფსიქიკური პრობლემები აქვს და სუიციდისკენ არის მიდრეკილი. ჩვენი შენობის გასასვლელში დავაკავეთ. ხარკოვის სააპელაციო სასამართლოსთან იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერებსა და ახალგაზრდების ჯგუფს შორის შეტაკება მოხდა. ხელჩართული ჩხუბი მაშინ დაიწყო, როდესაც ნარინჯისფერ ჟილეტებში გამოწყობილმა პირებმა არციის მონაწილეებს ექსპრემიერის პლაკატის დაშლის საშუალება არ მისცეს. დღეს ხარკოვის სასამართლოში ტიმოშენკოს საქმის განხილვა იყო დანიშნული, თუმცა ექსპრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასამართლო პროცესი 23 ივლისამდე გადაიდო. ყოფილ პრემიერს ამჯერად 1990-იან წლებში გადასახადების დამალვის ბრალდებით ასამართლებენ. Як вогню боїться розгляду справ. Янукович, როგორც ცეცხლის ისე ეშინია 2012 წლის 28 აგვისტოს ტიმოშენკო საქმის ადამიანის უფლებების ევროპის სასამართლოში განხილვის და ყველაფერს აკეთებს ამის შესაფერხებლად და მოსმენის პროცესის დროში გასაჭიბად. ჩრდილო ლიბანის სირიის მხრიდან უკვე მეორედ დაიბომბა. დაღუპულია სამი ადამიანი. ბაშარ ასადის არმია მეზობელ ქვეყანას 5 საათის განმავლობაში ბომბავდა. ლიბანის პრეზიდენტი შემთხვევის დაუყოვნებლივ გამოძიებას ითხოვს. მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებით სირიის საზღვართან ჯარის მობილიზება მოხდება. ევროპის პარლამენტმა დათხოვის შემდეგ მუშაობა განაახლა. ახალი პრეზიდენტის დამტარბულობით დღეს დილით დეპუტატებმა სესია გამართეს, რასაც შენობის გარეთ მოჰამედ მორსის მხარდამჭერი შეძახილებით შეხვდნენ. საპარლამენტო უმრავლესობაში მუსლიმანი ძმების ისლამისტური მოძრაობა, რომელსაც თავად მოჰამედ მორსი წარმოადგენს. პრეზიდენტის გადაწყვეტილება სამხედრო საბჭო აპროტესტებს. გენერალიტეტი მორსის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესრულების წინ მოუწოდებს 14 ივნის საკონსტიტუციო სასამართლომ პარლამენტი არალეგიტიმურად ნორის საფუძველზე სამხედრო საბჭომ საკანონმდებლო ორგანო დაითხოვა. კამბოჯაში ეპიდემია მძინვარებს. 71 ტიპის ენტეროვირუსმა ბოლო რამდენიმე თვეში ქვეყანაში 60-ზე მეტი ბავშვის სიცოცხლე შეიწირა. ვირუსი 11 წლამდე მოზარდებში გავრცელდა. საავადმყოფოებში 5000-ზე მეტი ბავშვია მოთავსებული. ექიმების განცხადებით დაავადებული პაციენტების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ვირუსი განსაკუთრებით ფილტვებს აზიანებს. ჩემ შვილს ახველებს და რესპირატორული პრობლემები აწუხებს. ძალიან შეშინებული ვარ, ვირუსის გამო პანიკა. ამიტომ საავადმყოფოში მოვიყვანე. ძის აუზი ბრუსელში ევროპარლამენტის შენობასთან ასობით ლიტრი რძე ქუჩაში ფერმერებმა დაღვარეს. ამ ფორმით რძის მწარმოებლები რძის გაიაფებას აპროტესტებენ. ბოლო წლების განმავლობაში ევროკავშირის ქვეყნებში რძეზე ფასი იძლებს. მსგავსი აქცია ბრუსელში ფერმერებმა მანამდეც რამდენჯერმე გამართეს. ამ დროს ისულეს იყო დღის მთავარი თემები. ნახეთ 9 საათიან გამოშვებაში. მადლობა რომ გიყურეთ. ნახვამდის.